Შიდობა მოგმადლოთ ძვირფასო საზოგადოება, ვაგრძელებთ საუბრებს ჭეშმარიტი ორიენტირის ეთერიდან. ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა იქნება კათოლიციზმი, იგივე პაპიზმი. ეს არის ერთ-ერთი ქრისტიანული კონფესია, რომელიც მე-11 საუკუნეში გამოიყო მართლმადიდებლობას სქიზმის სახით, ანუ განხეთქილების სახით. და შემდეგ ჩამოყალიბდა როგორც წვალებლობა ერესი. რა უნდა ვიცოდეთ კათოლიციზმის შესახებ? თანამედროვე ქრისტიანმა ცოტა არ იყოს გააიგივა თანამედროვე კონფესიები ერთმანეთს შორის, მართლმადიდებლობა კათოლიციზმთან, პროტესტანტიზმთან, მონოფიზიტობასთან და ასე შემდეგ და თითქოს და ტოლობის ნიშანი დაუსვა, რომ ქრისტიანობაა და მორჩა ამის იქით მას თანამედროვე ადამიანს რაღაცნაირად არ სურს რომ ჩაწვდეს, ჩაუღმავდეს საკითხებს, გაიგოს ვინ არის სინამდვილეში თანამედროვე რომის პაპი, რამდენად კავშირშია ის მართლმადიდებლობასთან. ზოგადად იყო ესეთი თემები, რასაც ქვია ინკვიზიცია, ნახეთ ხშირად აიგივებენ ხოლმე ინკვიზიციას, მაგალითად მართლმადიდებლობასთან, აი ქრისტიანობა ინკვიზიციით იყო დაკავებული, ან ამბობენ რომ ინდულგენციები ქონდა ქრისტიანობას. ანუ ეს ტოლობის ნიშანის დასმა საზოგადოებაში აი ამ ქრისტიანულ კონფესიებში, ანუ მართლმადიდებლობის ჭეშმარიტი ერთადერთი მართლმადიდებლური მაცხოვნებელი რელიგიისა სხვა კონფესიებთან გაიგივებას მოაქვს ეს პათოლოგიური ნაზრევები ზოგადად ქრისტიანობის და უკვე თვითონ მართლმადიდებლობის შესახებას. ჩვენ უნდა ვიცოდეთ როგორც დოგმატური, ისე ნეობრივი ნაკლოვანებები კათოლიციზმისა, ვიცით რომ მთავარი მიზეზი რის გამოც მოხდა კათოლიციზმთან განხეთქილება და შემდეგ მისი ერესად კვალიფიცირება, ეს იყო ფილიოკვე. ანუ რას ნიშნავს ეს? სახარებაში წერია, რომ სული წმინდა გამოვა მამისაგან. ხოლო კათოლიკებმა გააკეთეს უხეში ჩამატება, წმინდა წერილის ეს სიტყვა დაამახინჯეს და დაუმატეს, რომ სული წმინდა გამოვა და ძისაგანაც, რითაც მთლიანად შეიტანეს დესტრუქცია წმინდა სამების დოგმატში, ზოგადად დაამახინჯეს როგორც მამა ღმერთის, ისე ძე ღმერთის, ისე სული წმინდის ჰიპოსტასური, ანუ თვისებები, რომელიც მათ ინდივიდუალურად გააჩნდა. ჩვენ ახლა არ უღმავდებით აი ამ საკითხს, რასაც ქვია ფილიოკვე, უბრალოდ სტატიკურად ვამბობთ, რომ ეს ერესი უკვე კათოლიკურ სამყაროში დაფიქსირდა მე-9 საუკუნეში, ჯერ კიდევ წმინდა პატრიარქი ფოტი ბრძანებს ასეთ სიტყვებს, რომ ვინ არ დაიხშობა ყურებს, რათა არ მოისმინა ეს უკიდურესი ღვთისმობა ფილიოკვე, რომელიც ეწინააღმდეგება სახარებას, წმინდა კრებებს, უარყოფს ნეტარი და წმინდა მამების სწავლებას. რატო ვამბობთ ჩვენ რომ კათოლიციზმი არის ერესი? ჯერ ერთი არის ესეთი ადამიანები დღეს ორი კატეგორიად იყოფა ცდომილი აზრით, რომ ერთნი შეგნებულად, ხოლო მეორენი შეუგნებლად უბრალოდ არ ცოდნის რა გამო ამბობენ ასეთ რამეს, რომ კათოლიციზმი არ არის კვალიფიცირებული როგორც მწვალებლობა ერესი, იმიტომ რომ ის არ ყოფილა განხილული, განსჯილი, ასე თქვათ, მსოფლიო კრებებზე. ნუ, აი ესეთი ადამიანებს ჩვენ რა შეგვიძლია უთხრათ, რომ პირველ ყოვლისა ის, რომ თვითონ ის ფაქტი, რომ 7 მსოფლიო საეკლესიო კრება დასრულდა 787 წელს, ანუ მე-7 მსოფლიო კრება, ანუ მე-8 საუკუნის შემდეგ არ ყოფილა მსოფლიო კრება, ეს იმას არნიშნავს, რომ ეკლესიამ დაკარგა თავისი კრებსითობის უნარი. ჩვენ ჯერ ერთი ვიცით, რომ ეკლესიის პრინციპია ეს კრებსითად გადაწყვიტოს ყველა საკითხი სისავსით და ამაში არის ერთმნიშვნელოვანი პოზიცია. მაგრამ
ნახეთ რა ხდება განა მერვე საუკუნის შემდეგ, როცა ამ მსოფლიო კრებებზე იქნა მიღებული ეს დოგმატური განსაზღვრებები, განა ამის შემდეგ არ ხდება ცდომილებები, არ გაჩნდა ერესები, არ იყო მათთან ბრძოლა, არ კვალიფიცირდა სხვადასხვა კონფესიები თუ რელიგიები მას შემდეგ. თუ ეკლესიამ დაასრულა თავისი ეს კრებსითი ფუნქციები მერვე საუკუნეში, რა თქმა უნდა არა. და ჩვენ ამას ვამბობთ ხაზგასმით და ცხადად და უცხადესად, იმიტომ რომ ვიცით უამრავი კრება, ავტორიტეტული კრება, ჯერ ერთი ეკლესიისთვის არა მარტო მშვიდი მსოფლიო კრება მნიშვნელოვანი, არამედ ვიცით რომ არის ავტორიტეტული კრებები, რომლებსაც ისევე იგივე მსოფლიო მნიშვნელობა მიენიჭა. მაგალითად, იგივე წმინდა პატრიარქი ფოტის დროს ეს იყო ვიცით მე-9 საუკუნე 819 წლის კრება, სადაც ვიცით რომ 3 კონსტანტინოპოლის კრება იყო, სადაც 3 პატრიარქი ესრებოდა ამ კრებას და იქნა განჩინებული, სწორედ ის ფილიოკვე იქნა თლიანად მხილებული, როგორც მწვალებლობა. ამის შემდეგ კიდე ხდება კრებები და ვიცი ჩვენ 1170 წლის კრებამ დაგმო პაპის და მისი მომხრეების გამოყოფა ეკლესიიდან, ჩემო ბატონო. შემდეგ კონსტანტინოპოლის 1450 წლის კრება დაგმო ფერარო ფლორენციის უნია, ანუ კათოლიკებთან რაიმე სახის კავშირები. შემდეგ იყო უკვე ისეთი მნიშვნელოვანი კრებები, როგორიც არის აღმოსავლეთის პატრიარქების შეკრება 1858 წელს, 1722 წელს მანამდე, კონსტანტინოპოლის დაახლოებით 15 კრება, ჩვენ ახლა ციფრების ჩამოთვლა უბრალოდ აზრს მოკლებულია, აგერა გვაქვს მითითებული ჩვენს ნაშრომებში, სადაც წერია, რომ აი ეს კრებსითად იქნა კათოლიციზმი მხილებული, როგორც ერესი. როგორც მოგახსენეთ, უამრავი ცდომილება გააჩნია მას. ერთ-ერთი ვახსენეთ ჩვენ, რომ ეს არის ფილიოკვე. გარდა ამისა, კათოლიციზმს ახასიათებს ისეთი დოგმატური ცდომილება, როგორიც არის ღვთისმშობლის უბიძოდ ჩასახვის აღიარება, რაც არის ყოვლად მიუღებელი და ყოვლად დაუშვებელი და ასევე დოგმატური ცდომილება გახლავთ. შემდეგ პაპიზმმა განავითარა პრიმატის საკითხი, ანუ უპირატესი უფლება მოსილებით, არა პატივით უპირატესის, არამედ უფლება მოსილებებით, თითქოს და ის არის უპირატესი სხვა პატრიარქებზე და სხვა ადგილობრივ ეკლესიებზე. ვიცით რომ კათოლიციზმმა უხეშად ჩაერია ხელისუფლების მართვაში, პოლიტიკაში, ფაქტობრივად შექმნა ესეთი თეორია, ორი მახვილის თეორია, ანუ რომელიც მოიაზრებდა ერთის მხრივ სულიერ ბატონობას, მეორე საერო ბატონობას. ანუ ის გახდა უკვე არა მხოლოდ რელიგიური ლიდერი, არამედ მთლიანად საერო ლიდერობის პრეტენზიას გამოაცხადა, რამაც მოიტანა უდიდესი უფლებები მიანიჭა კათოლიციზმს, ზოგადად პაპებს და ვიცით რომ ამას მოყვა ინკვიზიციებიც, ანუ ვინც არ ემორჩილებოდა აი ამ პაპის თუ რა ესეთ ჟინს და უფლება მოსილებით ყოველივესი თავის ნებაზე დამორჩილება და დაქვემდებარებას, ვიცით რომ ცეცხლზე წვავდნენ აი ამ ადამიანებს. ასევე უსამართლოსი ფაქტი იყო ინდულგენციის პროცესი, ანუ როცა ადამიანი ყიდულობდა ფულით, გამოისყიდიდა უпростоრად ფულით თავის დანაშაულს და შეეძლო მას წინასწარაც გაეკეთებინა, რაც სამარცხვინო უდიდესი სამარცხვინო ფურცელი გახლავთ კათოლიციზმის ისტორიაში. მაგრამ ყველაზე დიდი დაცემა, რომელიც კათოლიციზმმა განიცადა, ეს გახლავთ დაცემა რომის პაპის უცდომილად გამოცხადებისა. ანუ 1892-13 წლებში და შემდეგაც უკვე იწყება აი ამ საკითხებზე დიდი მსჯელობა, ანუ რომის ეკლესიამ პატივით
იმდენად დიდად მოიხვეჭა ეს ძალაუფლება თავის ხელში, რომ გადაწყვიტეს, რომ გამოეცხადათ პაპები უცდომელად, როდესაც ისინი საუბრობენ ექს-კათედრიდან. რას ნიშნავს ეს უცდომელობის დოგმატი, რომელიც მიიღო ვატიკანის პირველ კრებაზე კათოლიციზმმა, იგივე პაპიზმმა. ეს იმას ნიშნავს, ძმაუნდადანო, რომ რომის პაპი გამოცხადებულია ერთ მნიშვნელოვან ერთპიროვან უცდომელ პიროვნებად, ადამიანად, რომელსაც შეუძლია თქვას და მისი ნათქვამი იქნება უცდომელი. ესეთი რამ ეკლესიის ისტორიაში, რელიგიების ისტორიაში არავის არ გაუბედია და არ გაუკეთებია, რაც გააკეთა რომის პაპებმა. ანუ თავისი თავი ღვთის სწორად გამოაცხადა. ჩვენ პირველი მსოფლიო საეკლესიო კრება გვეუბნება, რომ არავინ არის უცდომელი ამ ქვეყნად გარდა ძე კაცისა, რომელიც მოვიდა ამ ქვეყნად, ანუ იესო ქრისტე, რომელიც არის ჭეშმარიტი ღმერთი და ჭეშმარიტი კაცი, რომელიც არის უცდომელი. ეს არის დოგმა, ეს არის სწავლება მართლმადიდებელი ეკლესიისა. როდესაც კათოლიციზმი, ანუ იგივე პაპიზმი აცხადებს, რომ ვინმე კაცი პაპის სახით შეუძლია მას მიიღოს რაიმენაირი უცდომელი გადაწყვეტილება, რომელიც აღემატება მსოფლიო კრებების გადაწყვეტილებას. ნახეთ რა მნიშვნელობა მიანიჭეს. ანუ გადაუსვეს ხაზი მთლიანად კრებსით ცნობიერებას მართლმადიდებელი ეკლესიისა და პირდაპირ ყველაფერი დაუმორჩილეს ერთ ადამიანს, რითაც დაარღვიეს ასევე პირველი მსოფლიო საეკლესიო კრება. და აი როცა გვეუბნებია ჩვენ რომელი კრებები დაარღვიაო კათოლიციზმმა, ხო, პირველივე კრებიდან, მსოფლიო კრებიდან ხდება ამის დარღვევა. ანუ კრება გვეუბნება, მსოფლიო კრება, რომ ერთადერთი უცდომელი ამ ქვეყნად არის იესო ქრისტე და კათოლიკები გვეუბნებიან, რომ არა მარტო იესო ქრისტე, არამედ რომის პაპი. უფრო მეტსაც გვეუბნებიან, ნაცვალიაო. ქრისტეს ნაცვალი ამ ქვეყნად, ანუ მთლიანად ეს უფლება მოსილება თითქოს ქრისტემ რომის პაპს მიანიჭა, რითაც უდიდესი ცდომილება შემოიტანა და რა თქმა უნდა კიდევ უფრო გააღრმავა ისედაც მძიმე, ისედაც სულიერად დამძიმებული კათოლიკების, ლათინების, იგივე პაპისტების სულიერი და ყველანაირად ცდომილი საღვთისმეტყველო მძიმე მდგომარეობა. ასე რომ ჩვენ როდესაც გვეუბნებიან, რომ კათოლიციზმი არ არის ერესი, ჯერ ერთი ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ერესი, მწვალებლობა არ არის სალანძღავის სიტყვა. ერესი ნიშნავს იმას, რომ ეკლესიისაგან მოხდა განდგომა კატეგორია საზოგადოებისა, ჯგუფისა, თქვათ, საკრებულოსი, ამ შემთხვევაში რომის ეკლესიისა, ანუ რომის დასავლეთის ნაწილის უდიდესი ნაწილი სამწუხაროდ ჩვენთვის ეს დიდი ტრაგედია, ამაზე არ შეიძლება საუბარი ესე იოლად, იმიტომ რომ ვიცით ჩვენ რომ უდიდესი წმინდანები ყავს დასავლეთს, როგორებიც იყო გრიგოლ დიოლოგოსი, თქვათ, ნეტარი ავგუსტინე და სხვები, რომლებიც მსოფლიო ეკლესიის მნათობებად არიან მიჩნეული და იყო უამრავი კრება, რომელიც სწორედ რომ პაპების, ანუ მე-10 საუკუნემდე, მე-11 საუკუნემდე რომის პაპების მიერ მართლმადიდებლურად იქნა განხილული. ჩვენ გვახსოვს, როცა მაქსიმე აღმსარებელი მიდის რომის პაპთან და თხოვს მარტინეს რომის პაპს, რომ შეადგინოს კრება, რომელზეც იქნება დაგმობილი მონოთელიტური თქვათ სარწმუნოება, ხომ? ეს ყველაფერი კათოლიციზმმა შემდეგ მე-11 საუკუნეში გადაუსვა ხაზი ამას ყველაფერს, აი ამ კრებსი ცნობიერებას, აი ამ უდიდეს როლს რომის პაპებისა თვითონ მართლმადიდებელი ეკლესიის წიაღში და გამოაცხადეს თავი თვითმარქვია ეკლესიად, რითაც გამოეყვნენ მას და შემდეგ როგორც გითხარით მწვალებლობების კვალიფიკაციით, ანუ დაიმძიმეს თავი. დღეს კიდევ უფრო მეორე ვატიკანის კრებამ კიდევ უფრო დაამძიმა ეს ურთიერთობები და დღეს უკვე
სერიოზულადაც აღარ შეიძლება იმ საკითხების განხილვა, რასაც რომის პაპები განცხადებებს აკეთებენ, საჯარო მსოფლიო განცხადებებს, ეს უკვე არა თუ ქრისტიანულ დოგმატიკაში, არამედ ხშირად ზნეობრივ ჩარჩოებშიც კი არ ჯდება მისი განცხადებები სხვადასხვა, რომელსაც ის დღეს აკეთებს დღევანდელი პაპი და თუნდაც წინა პაპები. ეს იყო ფანტასტიკური ესეთი გამოსვლა აი ამ მთლიანად ქრისტიანული ფილოსოფიიდან და რელიგიური ცნობიერებიდან, ქრისტიანულ წიაღშიც კი აღარ საუბრობენ, უკვე რაღაც გლობალისტური სულ სხვა ხედვები აქვთ ამ ხალხს, რომელსაც აშკარად ეტყობა ეს კონტურები მართვისა, რომელიც სადღაც ვიღაცა ბნელი ძალების მიერ ხდება მართვა აი ამ კათოლიკური სამყაროსი და მისი მეშვეობით, რა თქმა უნდა, როცა ესეთ ტიტულოვან ლიდერს მართავ ჩათვალე რომ აი ამ ქრისტიანული კონფესიების უდიდეს ნაწილსაც მართავ, ცხადია მავანსე სჭირდება და სწორედ ამ კუთხით არის საშიში დღეს თანამედროვე კათოლიციზმი. ის ძლიერია, ის ფინანსურადაც საკმაოდ ძლიერია, პოლიტიკურად ჩარევებია, იმისთვის დამახასიათებელია პოლიტიკაში ჩარევა, ვიცით ჩვენ ეს, ვიცით რომ რომის ვატიკანს გააჩნია თავისი ბანკი, ანუ წარმოიდგინეთ ახლა მართლმადიდებლურ ეკლესიას რომ თავისი ბანკი კონდეს. ბანკი რას ნიშნავს? თავისთავად მევახშეობას ნიშნავს, ხო? ბანკის ქონა. და როცა თვითონ ეკლესიას აქვს ეს ბანკი, ანუ ეკლესია თვითონ არის მევახშე, გამოდის თავისი არსით. და არა მარტო ესე ჩვენ ჩამოვთვალეთ, ეს მცირე ჩამონათვალია იმ კათოლიკური ცნობილებებისა, რომელიც მას გააჩნია. ასე რომ სამართლიანია ჩვენ კათოლიკე არ შეიძლება რეალურად ჩვენ უწოდოთ მათ, იმიტომ რომ კათოლიკე ნიშნავს საყოველთაოს, მსოფლიოს და ეს ტიტული მათ მიისაკუთრეს, იმიტომ რომ მსოფლიო და საყოველთაო ეკლესია არის ჩვენი მართლმადიდებელი ეკლესია, ჩვენ ასე ვამბობთ, გვწამს ერთი წმინდა კათოლიკე და სამოციქულო ეკლესია, ანუ კათოლიკე მსოფლიო ჩვენ ვართ და მათ ეს ტიტული მიისაკუთრეს და სამართლიანია მათ უწოდოთ პაპისტები და რატომ? იმიტომ რომ რომელი რელიგიის ლიდერიც აყალიბებს ესეთ ცნობილ რელიგიურ კონფესიას თუ მიმართულებას თუ დაჯგუფებას, ხო? თქვათ იყო არიოზი, ხო? შექმნა არიოზელობა, ნესტორმა შექმნა ნესტორიანელობა, ლუთერმა შექმნა ლუთერიანობა და პაპმა შექმნა პაპიზმი. ასე რომ იაყოველობაც არ არის სწორი ნათქვამი, ესეც უნდა ბარემ ვთქვათ, რომ იმიტომ რომ რასელმა შექმნა ეს სექტა, ამიტომ უფრო მართებული იქნება მას უწოდოთ რასელისტები ამ იაყოველებს, იმიტომ რომ იაყოვა თავისთავად ღვთის სახელს და ღვთისმოწმობას ნიშნავს და არავითარ შემთხვევაში ღმერთს ამ სექტასთან ვთქვათ კავშირი არანაირი არ გააჩნია. ასე რომ ძმავნოდანო, ჩვენ უნდა ვიცოდეთ ეს თავარი პოსტულატები, რომ ეკლესია არის ერთადერთი და ეს არის მართლმადიდებელი ეკლესია, ეკლესიის მიღმა არ არსებობს სხვა ეკლესიები, თუნდაც კათოლიკური იყოს თუ პროტესტანტული თუ რომელი სახეობაც არ უნდა იყოს, ეს ყველა არის ქრისტიანული კონფესიები მართალია, მაგრამ მადლს მოკლებული ზოგადად ეკლესიის წმინდა გარდამოცემას და წმინდა მემკვიდრეობას, რომელიც ჩვენს ეკლესიას გააჩნია. იმიტომ რომ რტო წარმოიდგინეთ ახლა ხის რტო, რომელსაც მოკვეთ ტოტებს, ხომ? აი ეს მოკვეთილი ტოტები არის კათოლიციზმი, პროტესტანტიზმი, მონოფიზიტობა და სხვა და მოკვეთილი ტოტი ცხადია დიდხანს ვეძლებს და ის ხმება. რატო ხმება? იმიტომ რომ მას მადმოსილ წყაროსთან კავშირი არ გააჩნია. ესეთი უკავშიროა ის მადლთან კათოლიციზმი დღეს, ესეა ის მე-11 საუკუნიდან და თუ მათ ეს სურვილი გაუჩნდება და ეს ფანტაზიის სფეროს უფრო გავს ვიდრე რეალობას, რომ დაუბრუნდნენ მართლმადიდებელ ეკლესიას, მაშინ მათ უნდა შეინამონ ის ყველა ცნობილება, რომელიც ჩამოთვალეთ თუ არ ჩამოთვალეთ და დაუბრუნდნენ დედა ეკლესიას. ასე რომ ვისთვისაც ეკლესია დედა არ არის, მისთვის ღმერთი არ იქნება მამა. ღმერთმა მშვიდობა და წყალობა არ მოგაგლოთ მომავალ შეხვედრამდე.